15 დეკემბერს კულტურის სამინისტროს, კულტურის პალატისა და თბილისის მერიის ინიციატივით დიდ საკონცერტო დარბაზთან მომღერალ თამრიკო ჭოხონელიძის ვარსკვლავი გაიხსნა. ვარსკვლავის გახსნასთან ერთად 8 წლიანი პაუზის შემდეგ მომღერლის სოლო კონცერტი შედგა. კონცერტში მონაწილეობდნენ ეკა კახიანი, მაია ჯაბუა, გია ბაღაშვილი, მარიამ როინიშვილი და სხვები. მომღერალმა მაყურებელთან ერთად შეაჯამა განვლილი კარიერა და აღნიშნა, რომ ის უკვე 45 წელია, რაც სცენაზეა. თამრიკო ბავშვობიდან ვარსკვლავი იყო და დასაკვირველია, აი ეს ოცნება ნებისმიერი ადამიანის არის ის, რომ ხალხის სიყვარული, რაც მათ აქვს, და ეს ვარსკვლავი არის ხალხის სიყვარული, ეს მას უხსნის ხალხი და დღეს მოხდება მისი შეხვედრა იმ საზოგადოებასთან, იმ ადამიანებთან, ვინც თამრიკო, მისი მეგობრები და ნებისმიერი ადამიანი გახადეს ვარსკვლავი, იმიტომ რომ ხალხის სიყვარულზე დიდი ძალა და დიდი ჯილდო არ არსებობს. ეს არის ძალიან დიდი მონატრება, იმიტომ რომ მსმენელსაც მოენატრა თამრიკო და თამრიკოსაც მათ წინაშე სიმღერა და აქედან გამომდინარე ვიცი, რომ ძალიან თბილი, ძალიან დასამახსოვრებელი კონცერტი იქნება დღეს და მე ჩემი მხრივ მინდა, რომ მიულოცო ვისარგებლო ამ შემთხვევით და მიულოცო თამრიკოს ეს მართლაც არაჩვეულებრივი დღე. არაჩვეულებრივი დღეა, რა თქმა უნდა. თამრიკო დიდი ხანია ხალხის დიდი სიყვარული, ბავშვობიდან დაიმსახურა და პატივისცემა და ნამდვილი ვარსკვლავი იყო ძალიან პატარა ასაკში და დღევანდელი დღეც ესეთი ლოგიკური დასასრულია ამ ყველაფრის. ძალიან ბედნიერი, რა თქმა უნდა. ძალიან დაძაბული ვარ და ძალიან მინდა, რომ ეს პასუხისმგებლობა, რაც გამაჩნია იმ ხალხის მიმართ, ვინც ამდენი წლის მანძილზე მე გამატანინა, არა მარტო სიმღერა, არამედ ცხოვრება. მინდა გითხრა, მოვედი აქამდე. აი ამ ხალხის წინაშე ვარ ვალდებული, რომ ისე წარსდგე, როგორც მე ვფიქრობ, რომ უნდა წარსდგე. იცი რა, ისეთი გარემოცვა მაქვს და ისეთი ხალხი მყავს ირგვლივ, ისეთი გულშემატკივრობა მაქვს, რომ დარწმუნებული ვარ, რომ კარგად იქნება ყველაფერი.